რომ ერთა უფლებების მხრივ და სხვა აუცილებლად უნდა გამოეხმაურო აუტიზმის შესახებ, რადგანაც არასწორი ინფორმაცია იყო გავრცელებული ჩემი კოლეგის მიერ, იყო აღნიშნული, რომ მცირდება ბიუჯეტი, რაც ესე არ არის ნამდვილად, პირიქით ბიუჯეტი 4-ჯერ გაიზარდა ბოლო 2 წლის განმავლობაში, იყო 500,000-ამდე და დღეს არის 2 მილიონი. მეც მაქვს მუდმივი კონტაქტი ყველა მონაწილესთან და ჩვენი მიზანი არის, რომ დავასრულებინოთ.